Դիտողობის გამო საქართველოს გზებზე გარკვეული შეზღუდვებია დაწესებული. Საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, დიტოლობის გამო ქუთაისი, ბაღდათი, აბასთუმანი, ბენარას საავტომობილო გზის, საირმე აბასთუმნის მონაკვეთზე ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. Თოვლისა და ლიპყინულის გამო მცხეთა, სტეფანწმინდა, ლარსის საავტომობილო გზის, გუდაური, კობის მონაკვეთზე აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა. Amastan Ditolobis Gamo Shaveli Abano Malos Automobilogzis Metrometedan Samosta Metormete Kilometramde, Kuala Sahis Autotransportis Mozraoba Agrzalulia, Utsrebis Informatsiit Katsmeditis Amushao Ebi Kuala Mimartulebit Aktivurad Mimdinareops.